Ucrainelul Prinaus Nadejda Savchenko solidarobă dreș batumelema gamouțxades. Europis moedanze jurnalistebi, politicuri partiebis, mesame sectorist armomadgenlebi da mokhalakeebi sheikribnen. Akciis monatsileebma Nadejda Savchenkos ukanono patimroba gaaprotestes da fakti civiluri samqarostvis miugheblat sheaphases. Rusetis prokuratura Ucrainelul Prinaus ori rusi jurnalistisa da ramdenime mokhalakis mkvlelobashi zdebs brals. Nadejda Savchenko ukve 20 tveze metia batimrobashi imqopeba. Prokuratura ki mistvis 23 წლის თავისუფლების აღკვეთას ითხოვს. Დღეს უკრაინელი მფრინავი ქალის მხარდასაჭერი აქცია მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებშიც გაიმართა. Მოგებლებით მოვედი და მივიღე მონაწილეობა ამ აქციაში. Რა თქმა უნდა, მთელი მსოფლიო სულ შეზრულია იმით, რომ ამ ქალბატონს, ამ გმირ ქალბატონს ამდენხანს არათავისუფლებს რუსული მხარე. ჩვენ ბუნებრივია ყველა ერთად სოლიდარულები ვართ მის მხარდაჭერაში და ვითხოვთ მთელ საზოგადოებასთან, მსოფლიო საზოგადოებასთან ერთად მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. სამჩენკო არის ნათელი მაგალითი თანამედროვეობაში თავისუფლებისთვის და იმპერიალიზმის წინააღმდეგ ბრძოლისა. ამდენად მხარდაჭერას უცხადებთ და ჩვენი მოგზალებული წვლილი შეგვაქვს იმ მოთხოვნაში, რასაც მისი განთავისუფლების მოთხოვნა ქვია. Დღეს ჩვენ აქ იმიტომ მოვედით, რომ მხარი დაუჭიროთ უკრაინელ მფრინავს, რომელიც ორი წელია რუსეთის ტყვეობაში უკანონოდ იმყოფება. ჩვენ მხარს უჭერთ მას და მისი სახით ყველა იმ გმირს, რომლებიც ჩვენს ქვეყანას იცავენ.